თეთი ციკლაური. ესე იგი, ნახეთ როგორ არის აქ სიტუაცია. მემკვიდრეობით. მემკვიდრეობით, ხო? ალბათ თან მემატიანეც ხარ, აი როგორც ახლა გია, ხო ესე ოჯახებით. აი ანრი, სწორედ აღნიშნეთ, მე მგონი თქვენ მიაქციეთ ამას ყურადღება. მე ვარ ყველაზე გამოცდილი ვეტერანი კაჭკაჭი. ვეტერანი კაჭკაჭი. იმიტომ რომ მესამე ვერსიაში ვარ სპექტაკლის რიმეიკების, ეს იყო 2000 წელში, 2000 მღეროდა ქალბატონი მანანა, ტრიო მახსოვს, ტრიო იყო. ქალბატონი ლილი ზღვაური და ქალბატონი ლუიზა კობალაძე. ნუ აი მე ვიდეო ვერსიას ვიხსენებ ახლა. გოგონები რა დღეში არიან, გენიალური ტრიო. დღემდე არ ვიცი. უფრო დიდი პასუხისმგებლობა იყო. აი ამ პასუხისმგებლობა ზოგადად მე მინდოდა ახალგაზრდებისთვის დამესვა ეს პასუხისმგებლობის თემასთან დაკავშირებით კითხვა. თქვენ უბრალო არტისტები არ შეგიცვლიათ ან ჩაგინაცვლებიათ როგორც კი. აი ეს პასუხისმგებლობა. ძალიან სანერვიულო და ძალიან რაღაც სხვანაირი მომენტი იყო. ნუ მით უმეტეს ჩემთვის ეს მართლა მშობლიური ანსამბლია და მგონია რომ ჩხიქთა ქორწილში დავიბადე. აი რაც კი თავი მახსოვს კულისებიდან ეს ჰანგები, მაგრამ დღესაც კი რომ მესმის, აი რაღაც ცრემლი მერევა. იმდენად ძვირფასია ჩემთვის და მით უმეტეს ეს როლი იყო, ვიცოდი რომ რა თქმა უნდა შეგვადარებდნენ იმ უბადლო შემსრულებლებთან და იყო ეგრეც. ნუ ალბათ იმედი გვაქვს რომ რაღაცა ჩვენი შევმატეთ, სხვანაირი რაღაც თანამედროვე ნიუანსები. ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა. ჩემ მშობლებთან და ჩემ ძვირფას ხალხთან, რომელიც ჩემთვის მართლა მშობლიური ანსამბლია, მათ გვერდში დგომა. აუცილებლად. ალო. ვინ ახარ? მაკავე მეგონა თიტა. სად ახარ? აქავე? მე კიდე ლიკა. ალო, მე ქეთი ვარ. შენ სულ ეგეთი ხარ. სად ღალიძავა? კინდღაში ვინ წავა? დარჩა მალთაყვა. იქვე ფოთია. ოღო რომ არ იყოს მაგარი პონტია. გაიგე ქეთინო წუხელი სად იყო? სად იყო, სად იყო? ყადალას ბუდეში უნახავს აქარა. შანსი არ არის. ვიღაცა მიქარავს. ეგ არის ვიღაცა მიქარავს ვარიანტი არ არსებობს. კაი რა. კაი რა. გოგო, ეს გუგული სულ გადაგვერია. თბილ ქვეყანაშია. ბეიბისითერია. თავისი ბარტყები მიუტოვებია, ერთი წერილიც არ მოუწერია. გაიგე ხათუნა შტატებში წასულა. დღეს უნდა მივიდე. მეს რაზუ ვიყიდე. კაროჩე ასე. რა კაი მასტია. წავიდო გასწიო. შიბიდი ასწია. შიბიდი, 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 ში, რა გვინდა შიბიდი, რა გვინდა შიბიდი, რა გვინდა შიბიდი. ქეთის მოსონს თეთრი გედი. აი რა. მაგის საქმრო არის ზაქრო. კაი რა. ალო, შაშვის ბუდეა? ელაპარაკეთ რაიონს. შაშუ, შენ ახარ? რაიმე ვინ ახარ? და კიდე ბრმილი. ვიღაცა ქაჯია. რა სიზამასეა? ასეა. ასეა. გოიმირქიანი ქალაქის ასეა. მაყვალა სანზორი ტიპია პაზორნი. ბაზარი ატეხა. კაროჩე გატეხა. გატეხა, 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 გატეხა ვარიანტი არ არსებობს.